ინფექციური პათოლოგიის, შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის გენერალური დირექტორი თენგიზ ცერცვაძე იმყოფება იმედის კვირის სტუდიაში და მე მასთან ერთად გავაგრძელებ საუბარს. საღამომშვიდობის, მადლობა. ნამდვილად გვჭირდება მშვიდობაც და ჯანმრთელობაც და საკმაოდ მძიმე გამოვიდა დღევანდელი ჩემი შესავალი სიტყვა, მაგრამ იმ კადრებიდან გამომდინარე და იმ ფოტომასალიდან გამომდინარე, რომელსაც ბოლო დღეების განმავლობაში ვხედავთ, ალბათ დროა უფრო მძაფრად დავანახოთ საზოგადოებას ის რეალობა, რომელშიც გვიწევს ცხოვრება და რომელთან ბრძოლაც გიწევთ თქვენ ექიმებს. ბატონ თენგიზ, ბოლო ინფორმაციით დავიწყოთ. 91 ინფიცირებული, 18 გამოჯანმრთელებული. ეს გავიგეთ 1 საათის წინ. როგორია დინამიკა და როგორია ვითარება დღეის მდგომარეობით? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საშუალება მეძლევა თქვენი ეთერით მიმართოთ ტელემაყურებელს, რამე თუ რამდენიც ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე მრავალრიცხოვანი აუტორი აქავთ. ბოლო სიტუაცია თქვენ უკვე ბრძანეთ, 91 ინფიცირებული, გამოგხსნათ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ პატარა დეტალი, რომ 0 გარდაცვლილი, არც ერთი გარდაცვლილი. ამ მაჩვენებლით საქართველოს უსწრებს პრაქტიკულად ყველა ქვეყანას და ევროპაში ყველას. ესე იგი, თუმცა ჩვენ კარგად ვესმის, რომ ეს ძალიან დიდ ხანს ვერ გაგრძელდება და ალბათ გარდაცვალების შემთხვევებიც იქნება. როგორია ახლა დინამიკა? დინამიკა იმაზე უკეთესია, ვიდრე მოველოდით. რას გულისხმობ? თავიდან დინამიკა, რა თქმა უნდა, უმჯობესი იყო, როცა ვიმყოფებოდით შეკავების სტადიაზე, როცა არ იყო შიგა გავრცელება და იყო მხოლოდ მესამე რიგის გავრცელება, რაც იმას გულისხმობს, რომ ყველა ინფიცირებულმა პირმა ზუსტად იცოდა თუ მისგან დაინფიცირდა, ზუსტად იცოდა თავისი კონტაქტი და საშუალება ჰქონდათ ეპიდემიოლოგებს ყველა კონტაქტში მყოფი პირი გამოეკვლიათ, გამოევლინათ და მოეთავსებიათ ან კარანტინში, ან თვითიზოლაციაში, ან სტაციონარში. დაიწყო მეოთხეული გადაცემა, ვიცით, რაც გარდაუვალი იყო, რაც სხვა ქვეყნებში 3-4 კვირის წინ დაიწყო, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე ინფიცირებულმა პირმა ავადმყოფმა შესაძლოა არა არ იცის თუ ვისგან დაინფიცირდა და აი ეს ეტაპი მოითხოვს თვისობრივად განსხვავებულ საპასუხო ზომებს, როგორც ჯანდაცვის მუშაკებიდან, ისე მთავრობიდან და მთელი რიგი სამსახურებიდან, რაც საქართველოში მყისიერად განხორციელდა. და მე ვიტყოდი, რომ როცა დაიწყო მეოთხეული პიროვნება და პირველი ესეთი კერა იყო მარნეული, სადაც მოხდა პირველი შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც არ იყო ცნობილი ზუსტი კონტაქტები, ამის შემდეგ კიდევ 2 ასეთი შემთხვევა დაფიქსირდა. ზუსტად 1 კვირის წინ გამოცხადდა კარანტინი მარნეულში. 1 კვირის წინ გამოცხადდა კარანტინი მარნეულში, შემდეგ იცით თქვენ, რომ კიდევ 2 ასეთი შემთხვევა გამოცხადდა და დღეიდან თუ გუშინ არ მახსოვს, გამოცხადდა სამეგრელოშიც კარანტინი. აი ამ ფონზე ჯერ კარანტინი არ არის, მაგრამ გართულებულია ზომები, მაგრამ ალბათ ეს იმის წინაპირობა იქნება, რომ გამოცხადდება კარანტინი. და რატომ სამეგრელო? მოგახსენებ ჯერ პირველ კითხვას დავთვალოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორია დინამიკა. დინამიკა რატომ ამბობ, უკეთესია იმაზე, ვიდრე მოველოდით. შიგა გავრცელების დაწყებამდე დინამიკა ისეთი იყო, როგორც უნდა ყოფილიყო, მაგრამ როგორც კი დაიწყო შიგა გადაცემა, მოველოდით, რომ შემთხვევების მკვეთრი მატება იქნებოდა. ესეთია ეპიდემიის განვითარების დინამიკა და ესე მოხდა ყველა სხვა ქვეყნებში. სადაც შიგა გავრცელების შემდეგ წამოვიდა 100-ული და 1000-ული ახალი შემთხვევები ყოველ წელს. ჩვენთან ერთი კვირაა თქვენ სწორად ბრძანეთ, რაც მარნეულში დაფიქსირდა შიდა გადაცემის პირველი შემთხვევა და მნიშვნელოვანი მატება არ არის. აი ახლა მე ვაკონტროლებ ყველა კლინიკაში პაციენტების მოძრაობას, მათ მკურნალობას და შემიძლია ვთქვა, რომ თუ წინა დღეში ემატებოდა 3-4 კაცი, 5 კაცი, ახლა ემატება 6 კაცი, 7 კაცი, მეტი არა. ანუ მნიშვნელოვანი მატება არ მოხდარა, დრამატული მატება არ მოხდარა. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ მართალია შიგა გავრცელება დაიწყო, რაც ცუდია და რაც გარკვეული წინაპირობაა ფართე უკონტროლო გავრცელების, მაგრამ ეს შიდა გავრცელება ჯერ ლოკალიზებულია, შეზღუდულია, ერთეულია, ჭეშმარიტი შიდა გავრცელება, ჯერ არ დაწყებულა მასობრივი. ეს ცალკეულ 9 წელიწადში მოხდა ეს შიდა გავრცელება და ამიტომ ჯერჯერობით ჩვენ არ მიგვიღია რაიმე საგანგაშო სურათ. დრამატული მატება არ არის, ელემენტარულად 10-ზე მეტი არც ერთ დღეს არ დაფიქსირებულდა. ეს ისედაც იყო და ისედაც იქნებოდა. ამით მინდა დავამშვიდო მაყურებელიც და ეს ჩვენთვისაც პროფესიონალებსაც ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ამას ვერ შევინარჩუნებთ, მატება იქნება, მაგრამ ჩემი პროგნოზი ერთ-ერთია, თქვენ ალბათ გითხავთ ამას და დაგასწრებთ, ესე იგი, ჩემი პროგნოზი ესეთია, რომ ჩვენთან იქნება მატება, შესაძლოა სერიოზული მატება, იქნება ლეტალობის შემთხვევებით, ისე ვერ დავჩებით, ახლა საქართველოს მგონი ერთადერთი, ნუ რამოდენიმე ქვეყანაა სულ, სადაც არ არის დაფიქსირებული ლეტალური შემთხვევა, მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს,
რომ იმის გამო რომ ვერტიკალმა იმუშავა პირველივე დღიდან შესანიშნავად და ჩვენ შევძელით შეკავების ფაზა გაგვეხანგრძლივებინა და ეს შიდა გავრცელების ფაზა გადაგვეწია 3-4 კვირით ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა ქვეყნებში ეს დაიწყო 3 კვირისით, ჩვენთან დაიწყო ეხლა. აი ჩვენ რო შევძელით, ჩვენ ასევე შევძლებთ რომ მასობრივი გავრცელების, შიდა გავრცელების პირობებშიც 1-2 საფეხურით უკან ვიყოთ ევროპის ქვეყნებზე, სადაც არის სერიოზული გავრცელება. ეხლა რატომ ზუგდიდში თქვენ ხო, ზუგდიდია საინტერესო. არაფერი განსაკუთრებული იქ არ მოხდარა, დაფიქსირდა ერთი შემთხვევა, დაახლოებით გავს მარნეული შემთხვევას, დაახლოებით, ესე იგი დაფიქსირდა იქ ერთი შემთხვევა, რომელიც ზუგდიდის ავადმყოფოში საშუალო სიმძიმის არის პაციენტი, უბრალოდ ვერ ფიქსირდება ამ პაციენტის კონტაქტები. ამიტომ მთავრობამ მე ვიტყოდი რომ ასე ეფექტურად შეიძლება მიკერძობაში ჩამომართვან, ნუ ჩამომართვენ, იმიტომ რომ მე მთავრობის აპოლოგეტი არ ვარ საერთოდ. ესე იგი, მთავრობამ პირველი დღიდან ეპიდემიის, აი ამ ბოლო დღემდე ზუგდიდის კარანტინს უნდა ვარქვათ, მაგრამ გარკვეული გამკაცრებული ზომები იმუშავა იდეალურთან ახლოს. თელმა ვერტიკალმა. მან ყისიერი რეაგირება მოახდინა მარნეულ შემთხვევაზე და შედეგი რა, მარნეულიდან სულ გვაქვს 1-10 კაცის მატება, მეტი არა. მაშინ როდესაც შეიძლება და ყოფილიყო ასეულები და ათასეულები. მან ყისიერი რეაგირება მოახდინა ზუგდიდის ამ ერთ შემთხვევაზე. სხვაგან ამას არ მოახდენდნენ. იტალიამ რატომ მიიღო ის მოხდა ის რაც მოხდა და არა მარტო იტალიამ, საფრანგეთმა, ინგლისმა, გერმანიამ და ყველა ხა გერმანიის მოდელი რო აქებია, გერმანიაში 60,000 ინფიცირებულია ლამის რითი ჯობია გერმანული მოდელი. ხო, ეგ თავიდან ვეთქვა განცლება, რომ 70-80% დაინფიცირდება. და ნებისმიერი მოდელი მე არ ვიცი ახლა რატომ გვაქვს ეს რაღაც საკუთარი თვითდამცირების ასეთ განწყობა რომ აუცილებლად სხვაგან რაღაც უკეთესია. რომელი მოდელი ჯობია დღეს არც ერთი მოდელი პირდაპირ ვამბობ, არც ერთი მოდელი არ ჯობია დღეს ჩვენ განიღებენ მაგალითებს ამის შესახებ ცნობილია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აცხადებს ყოველდღე უკავშირდებიან წამყვანი ქვეყნიდან, გერმანიიდან, საფრანგეთიდან, ესპანეთიდან და ჩვენ განიღებენ კონსულტაციებს. ორშაბათს ტეხასიდან, ამერიკიდან გვაქვს ჭართვა, სადაც ჩვენგან უნდა მიიღონ კონსულტაციები. ესე იგი, ყისიერი რეაგირება მოხდა ზუგდიდში. შეიძლება არც იყო, აი იტალიაში, საფრანგეთში ეს შემთხვევა რომ მოხდა, იქ არავითარი რეაგირება არ ყოფილა და იმიტომ მოხდა იქ გავრცელება ინფექციის. აქ ერთი ავადმყოფი დაფიქსირდა ზუგდიდში. მართალია, შიგა გავრცელება, მართალია კონტაქტი არ იყო, მაგრამ მაშინვე ყისიერად გახორციელდა საჭირო ზომები, შესაძლოა საჭიროზე ოდნავ მეტიც კი და ეს კარგია ესე. ბატონ თენგიზ, ეს ყველაფერი, რაზეც თქვენ საუბრობთ, არის თქვენი მთავრობის სწორი ნაბიჯების და სწრაფი ნაბიჯების დამსახურება, მაგრამ საზოგადოების დახმარება გჭირდებათ ყველაზე მეტად და ჩართულობა ამ პროცესში. ჩვენ როდესაც საუბრობთ ცალკეულ შემთხვევებზე და ის შეზღუდვები, რომლებიც არსებობს დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით, მეტწილად საზოგადოების მცირე ნაწილი საბედნიეროდ ამას მაინც არ ემორჩილება. სადამდე შეიძლება მივიდეს ქვეყანა, თუ არ მოხდება კონსოლიდაცია და არ მოხდება ყველას მხრიდან ყველა წესის დაცვა. თქვენ ხართ სპეციალისტი, თქვენ გეთქმით, რომ გაიაზრონ ჩვენმა მოქალაქეებმა საფრთხე და თქვენ უნდა ურჩიოთ. დიახ, უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ მე ამასაც არ მოველოდი საქართველოში, რომ ჩვენი მოსახლეობა ამდენ მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობას გამოიჩენდა და იმ დონეზე დაიცავდა უსაფრთხოების პროცესს, რა დონეზეც იცავ. თუმცა ეს სავსებით მართალი ბრძანდებით საკმარისი არ არის. მაგრამ ვითვალისწინებთ რა ჩვენ ბუნებას რომ ჩვენ ლაღი ხალხი ვართ და იტალიელებს გევართ ყველაზე მეტად და საბედნიეროდ ამ შემთხვევაში არ დავემსგავსეთ უბრალოდ ჩვენ კი დავემსგავსეთ მაგრამ მთავრობა არ დაემსგავსა იტალიის მთავრობას და იმ მთავრობისგან განსხვავებით რომელსაც იგნორი გაუკეთა თავიდან ამ ინფექციას იტალიაში ჩვენთან პირველივე დღიდან გადადგა სწორი ადეკვატური და საკმარისი ნაბიჯები რის შედეგსაც ახლა ჩვენც ვიმკით და იტალიაც იმკის ეს უშენიერეს ქვეყანა ჩვენთან მოსახლეობის მნიშვნელოვანმა ნაწილმა მაინც გაიაზრა. თქვენ წარმოიდგინეთ და მაინც იცავენ, ნახეთ ქუჩები цаრიელია, არ ეწყობა ხალხმრავალი შეკრებები. შეწყდა სწავლა ონლაინ მიმდინარეობს მთელი რიგი სამსახურები და ვთქვათ მეცადინეობები. მართალია არის ცალკეული დარღვევები, იყო იქ დაფიქსირდა ლისიტმა, კუსმა, ახლა თქვენ აჩვენეთ მაგალითი ახალციხეში და ასეთები კიდე იქნება, მაგრამ საბედნიეროდ ეს მცირე ნაწილია მაინც. მაგრამ ჩვენ უნდა ამით არ დაგვაყოფილდეთ. ის მცირე ნაწილი მაინც მოიტანს შემთხვევების მნიშვნელოვანს არა ისეთ კატასტროფულს დას როგორც იყო საფრანგეთში და იტალიაში მაგრამ ჩვენთვის კატასტროფა ჩვენთვის მნიშვნელოვან სერიოზულ გზას ამიტომ როგორმე როცა ვხედავთ რომ საზოგადოების მეტი ნაწილის რეაქცია იყო სწორი
და მოხდა ერთგვარი კონსოლიდაციაც კი, აი პოლარიზებულმა საზოგადოებამაც კი დროებით თქვა დადო ზავი და ყველა ერთმანეთის გვერდით გას, გამონაკლისებით თქვა თუ არ ჩავთვლით, ყველა ერთმანეთის ყველა ერთ აზრზეა ამ ეპიდემიასაც აბრძოლებლად და ყველა ზოგი გულწრფელად, ზოგი თქვა შეიძლება ნაკლებად გულწრფელად, მაგრამ ყველა აღიარებს, რომ სწორი იყო გადადგმული სამთავრობო გადაწყვეტილება. მე ერთ მაგალითს მეთქვით, რაც აი გაითვალისწინონ ჩვენმა ტელემაყურებლებმა. ორი ქვეყანა, საქართველო და ნიდერლანდები. ნიდერლანდები ევროპის ერთ-ერთი ყველაზე სანიმუშო ქვეყანაა, როგორც თავისი წყობით, ეკონომიკით და ჯანდაცვის შესანიშნავი სისტემით. რატომ ავიღე ნიდერლანდები? ერთ და იგივე დღეს დაფიქსირდა ინფექცია, პირველი ინფექცია საქართველოში და ნიდერლანდებში. ის იყო 26 თებერვალი. ერთ და იგივე დღეს დაფიქსირდა. რამდენობა გვაქვს დღეს ნიდერლანდებში? 9800 ინფიცირებული და 640 გარდაცვლილი. მაშინ როდესაც ნიდერლანდების მოსახლეობა საქართველოს აღემატება სულ 4-ჯერ. საქართველოში 91 ინფიცირებული, ანუ 12-ჯერ ნაკლები, 14-ჯერ ნაკლები. მაშინ როდესაც მოსახლეობა სულ 4-ჯერ ნაკლებია და 0 გარდაცვალებული, ანუ 600-ჯერ ნაკლები, ესე იგი 0 გარდაცვალებული. აი განსხვავება, ესე იგი რა შეიძლება მოიტანოს მთავრობის ვერტიკალის ადეკვატურმა ნაბიჯებმა და მოსახლეობის მიერ საზოგადოებრივი პასუხისმგებლობის გამოვლენებამ. ჩვენ როცა ვსაუბრობთ 91 ინფიცირებულზე, 18 გამოჯანმრთელებულზე, რამდენი ადამიანი არის დღეს კრიტიკულ მდგომარეობაში, ვისაც მკურნალობთ და რამდენის არის საშუალო სიმძიმის ის დაავადება თუ ვირუსი, რომელზეც მთელი მსოფლიო ვსაუბრობთ. კრიტიკულ მდგომარეობაში იყო და ჯერ კიდევ არის, თუმცა დაისახა მათი უკვე კრიტიკულ მდგომარეობიდან გამოსვლის ტენდენცია, მაგრამ ჯერ მაინც ვთქვით კრიტიკულ მდგომარეობაში, რამე თუ რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფებიან ისინი, ასეთი არის 6 პაციენტი. 6 პაციენტი არის ასეთი, მათგან 3 პაციენტის მდგომარეობა რჩება სერიოზული, სადაც პროგნოზი ჯერ არ გადაწყვეტილა, დანარჩენმა 3-მა უკვე პირი იბრუნა სიკეთისკენ. თან ეს პაციენტები არის აი ისეთი, სადაც არ შეიძლებოდა კრიტიკული მდგომარეობის გარეშე რომ ყოფილიყო, მაგალითად ბათუმში მოხვდა ერთი პაციენტი 77 წლის, რომელიც ფსიქიურად დაავადებულია, ამ ორმაგი მოქალაქეობა აქვს, ამერიკის მოქალაქეც არის საქართველოში, არ ახსოვს როგორ ჩამოვიდა. ბათუმში იმყოფებოდა ოჯახში და კიდე აი იმ ოჯახმა, ესე იგი, გამოიჩინა მოქალაქეობის პასუხისმგებლობა და რო შეხედა ამას რაღაც სიმპტომები ჰქონდა, მოიყვანა. თავისი ფსიქიკური მდგომარეობის გამო ვარს აცხადებდა ყველაფერზე, გამოკვლევაზე, მკურნალობაზე, ყველაფერზე. და ნუ აი ერთ-ერთი ასეთი პიროვნებაა, თქვა კრიტიკულ მდგომარეობაში და იქაც იმედი გამოჯანმრთელების არსებობს. ასე რომ ჩვენ დღეს გვყავს 6 პაციენტი კრიტიკულ მდგომარეობაში, რეანიმაციულ განყოფილებაში, მაგრამ ისეთი რომ იყოს უიმედო, არც ერთი არ არის. ძალიან კარგი. რაც შეეხება პიკს, სხვადასხვა თარიღი სახელდება ყოველთვის, მაგრამ თქვენ მეტად შეგიძლიათ გითხრათ რეალობასთან მიახლოებული. 5 აპრილს ელოდებით რაიმე განსაკუთრებულს 5 აპრილის კვირაში. მე მაინც მგონია რომ გაგრძელდება აი ეს ტენდენცია მატება, მაგრამ ზომიერი. არ ველოდები რაიმე განსაკუთრებულს. მე საერთოდ ველოდები რომ თუ პიკი იქნა და შეიძლება ეს პიკი იქნეს მართლა პიკი და შეიძლება იქნეს რაღაცა ესეთი მდორე პიკი, ესე იგი თქვა. ეს იქნება სადღაც 2-3 კვირის მერე. 2-3 კვირის შემდეგ. რა რესურსი აქვს დღეს საქართველოს ჯანდაცვას, რა რესურსი აქვს ქვეყანას, რამდენი პაციენტი შეუძლია ერთდროულად მიიღოს. ასევე სასუნთქ აპარატებზე არის ბოლო 2 დღეა კამათი, იგივე სწრაფ ტესტებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. რაც ყველაზე მეტად ეხლა ინტერესებს ჩვენს მაყურებელს, ეს არის რესურსი, რამდენი პაციენტის მიღება და მკურნალობა შეგვიძლია ერთდროულად. თუ არის დრო მე აი რესურსზე ცალ-ცალკე ვილაპარაკებ, რომ მაყურებელს შეერკვას კაფიო. კეთილი. ალბათ მაყურებელმა იცის ჩემი საუბრის სტილი, რომ ლაპარაკობ ყველაფერს დაუფარავად და ყველაფერს გამჭვირვალეთ. მათ შორის ისეთებსაც, რაც შესაძლებელია რაღაც მოსაზრებით ყოველთვის არ იყოს მომგებიანი, მაგრამ ჩვენ ამას მაინც ასე ვამბობთ. დავიწყოთ. საწოლების რესურსი სახელმწიფოს აქვს საკმარისზე მეტი. დღეისთვის მობილიზებულია 460 საწოლი მთლიანად გამოთავისუფლებული და როდესაც ავადმყოფების რაოდენობა 91-ია და არც ისე ჩქარა იმატებს,
480 საწოლი აბსოლუტურად საკმარისია, თან ეს არის 8 ავადმყოფოში და ეს არის მთელ რეგიონში. ზუგდიდში, ბათუმში, ქუთაისში, გორში, თბილისში, ესე იგი საჩხერეში. ანუ მოცულია, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა მოცულია. საწოლების ფონდზე ნუ ვილაპარაკებ და ვერ მივიღებთ ვერანაირ განსხვავებულ ლას საწოლების ფონდზე. გარდა ამისა არსებობს გეგმა B, რომელიც გულისხმობს დაახლოებით 1700 საწოლის მობილიზებას და გეგმა C, რომელიც გულისხმობს 3600 საწოლის მობილიზებას. ამაზე მეტი ღმერთმა ნუქნას ეს გამორიცხული ცუდ კოშმარშიც კი ვერ წარმოვიდგენ, რომ ამაზე მეტი საწოლი დაგჭირდეს, ესე იგი. საწოლების ფონდზე მე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ კრიზისი არ შეიქმნება. თუ შეიქმნება, აი თუ ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს, აი შეგიძლიათ მითხრათ, რომ თქვათ მე ვწდებოდი. ჩვენ ჯერა თქვენ რასაც ამბობთ. საწოლების ფონდი გამორიცხულია. სასუნთქი აპარატები. ეს არის ცრუ ინსინუაციები მთლიანად. სასუნთქი აპარატების რაოდენობა ქვეყანაში არის 2000. კარგი, დავუშვათ, რომ ყველა მათგანი არ არის წესრიგში. ზოგიერთი მათგანი მოძველებულია. 1500 მაინც. მოძველებულია. 1500 თავიდანვე რამოდენიმე ასე 500 მაინც ხო იქნება. გამორიცხულია, რომ 500 კრიტიკული ავადმყოფი გყავდეს. შეიძლება გყავდეს 2000, 3000, 4000 ავადმყოფი, მაგრამ კრიტიკული ავადმყოფები, მათგან მხოლოდ 5%-ია ასეთია სოფლიო სტატისტიკა და ჩვენთანაც დაახლოებით ასეა 91 პაციენტი და 5-6 კრიტიკული, ესე იგი გამორიცხულია, რომ 500 აპარატი არ ეყოს, 500 აპარატი რომ არ ეყოს, ჩვენ უნდა გყავდეს მგონი 20000 ინფიცირებული. ასეთი გამორიცხულია, ესეთი ცუდ კოშმარშიც არ იქნება ეს. ამიტომ სუნთქვის აპარატების მხრივ ყველაზე კეთილსაიმედო მდგომარეობაა. თან რამდენადაც ვიცი მე ის ფაქტი, რომელიც არ გამოდგა მთლად სწორი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა აქვს ხელდელობაში და რომელსაც ახლა ქალბატონი ეკა ჩვენი ახლანდელი მინისტრი ცდილობს და მე მთლიანად ვემხრობ მის ამ პოლიტიკას. თუმცა ისევ დამიმსახურებ ზოგიერთების შესაძლოა რისხვას, რომ საჭიროა მისი დარეგულირება, რამ აქვს ხელდელობაში რომ საყოველთაო ჯანდაცვა ცოტა უკონტროლოდ აფინანსებდა, ვთქვათ, ზოგიერთ მიმართულებას. დადგენილებას ამბობთ? ბატონო, არა, ხო, დადგენილება რასაც მოყვა. ცოტა უკონტროლოდ აფინანსებდა, ვთქვათ, ზოგიერთ მიმართულებას, მათ შორის ამ ემერჯენსებს და გადაუდებელს და ვთქვათ რეანიმაციებს. ეხლა 520 დადგენილება მეს დაარეგულირა, ესე იგი. ეს დაარეგულირება ზოგიერთისთვის თვალსაჩინო არ გამოდგა, მაგრამ მთავარი ქვეყნისთვის როგორი იქნება. ამან ერთი კარგი საქმე გააკეთა. ისე გაიზარდა ემერჯენსების და რეანიმატოლოგების და სასუნთქი აპარატების რაოდენობა, რომ ამ რესურსზე ლაპარაკით ზედმეტია, ზედმეტი გვაქვს ეს რესურსი ჩვენ. ასე რომ საწოლების რესურსი საკმარისია, სასუნთქი აპარატები საკმარისზე მეტია თავის რეანიმატოლოგებს. ეხლა რაც შეეხება სტრაპტესტებს. აი ეს აი აქ ასე ცალსახა საუბარი არ შეიძლება, ეს შეიძლება იყოს განჯის ობიექტი. რა თქმა უნდა იდეალური იქნებოდა, რომ სახელმწიფოს განესაზღვრა სწორი ტაქტიკა, როგორ მოქცეოდა პაციენტებს, აქვე ვიტყვი, შეიძლება მკითხოთ, შეიძლება არა, რომ არსებობს 4 მოდელი, როგორ მოიქცეთ. მე მარტივად ვიტყვი, პირველი, დარჩის სახში. მაშინაც თუ ავათხარ. ამ სისტემას მიმართავენ უკვე ინგლისში, ესპანეთში და სხვაგან და ვერ გამოიღო მაინდა დარჩის სახში, თუ არა ხარ ძალიან ცუდად, თუ არ დაგეწყო სუნთქვის უკმარისობა, თუ არ იხჩვები. დარჩის სახში, იმიტომ რომ ვერ გეხმარებით ჩვენი ექიმების რესურსი და ტესტისებების არ ყოფნის, ვერ გეხმარებით დარჩის სახში. ეს ერთი მიმართულება. და გუშინ ბატონი პატა სავსებით სამართლიანად მოუწოდებდა ყველას, რომ დარჩის სახში. კი ბატონო, დარჩის სახში. მეორე, ესე იგი, ის რასაც ბატონი ტრამპი ანონსებს, თუმცა ჯერ არ გაუკეთებია და არ მგონია მთლაც ეს შეძლოს, მაგრამ საერთოდ დააიგნორეთ, ესე იგი, ვთქვათ, კორონავირუსი და გამოდით ყველა სამსახურში. ჩვენ ამერიკას ვერ დავხურავთ კორონავირუსის გამო. კი, გამოდით სამსახურში, ყველა მერელა დაგემართებათ, რა ვქნათ, ეხლა გამოდით სამსახურში. თუმცა ამას ბოლომდე არ გააკეთებს ესე, მაგრამ ეხლა ესე ანონსებს. მესამე და მეოთხე, რომელიც გავს ერთმანეთს. დარჩით სახში სანამ სიმპტომები არ გაქვთ. მაგრამ სიმპტომები რო გექნებათ, მოდით ოჯახის ექიმებთან სულ ყველა. ამას იტალია აკეთებდა, დაახლოებით და მიიღო საკმაოდ მძიმე შედეგი, იმიტომ რომ დაინფიცირდა 6000-მდე ჯანდაცვის მუშაკი. და მათგან 50 გადაიცვალა საქართველოში ჯერ ერთი ჯანდაცვის. არ ვიცი ეხლა ეს ბოლომდე არც ვჯერა, მართალი გითხრა, ეხლა არ მგონია რომ ჩვენ ესეთი კარგი სისტემა თუნდაც არ ვაკეთოს, ესეთი კარგი, ან თუნდაც ჯანდაცვა რომ ვთქვათ, 6000 კაცი დაინფიცირდა, 6000 ექიმი იტალიაში და არც ერთი გამოცდილება აქვს უკვე და სიფრთხილე რომელსაც იჩენენ იტალიაში კი არა, კორეაში, ჩინეთში ყველგანზე მედიცინის მუშაკებს ისიც თქვენ ახალგაზრდებს რაც შორის ხატავდნენ გარდაიცვალნენ, ესე იგი არც ერთი ჯერჯერობით
მეორე, მაშინ პირველი დარჩი სახში რაც უნდა დაგემართოს. მეორე, გამოდის სამსახურში დაიგნორებს. ეს ტრამპი რასაც მესამე, ესე იგი, დარჩი სახში სანამ გამოგაჩნდება სიმპტომები. სიმპტომები რო გამოგაჩნდება, მოდი ოჯახის ექიმთან, სასწრაფოებთან და სხვადასხვა. ამან თლათ არ გაამართლა მეოთხე და მეოთხე, რომელიც აირჩია ჩვენმა ჯანდაცვის სამინისტრომ, რომელიც მე პირადად მიმაჩნია ყველაზე სწორი. დარჩი სახში სანამ სიმპტომები გამოგაჩნდება. მაგრამ თუ გამოჩნდება სიმპტომები, არ დარჩე სახში და მოდი ექიმთან. მაგრამ არ მიხვიდე ყველა ექიმთან. დაახლოებით 2000 პუნქტია, ესე იგი, საქართველოში პირველადი ჯანდაცვის რგოლის არ მიხვიდე ყველასთან. გამოყოფილია მე რამდენად ვიცი, შეიძლება რაოდენობაში შევცდე 24 პუნქტი საქართველოს მასშტაბით, ეგრეთ წოდებული ცხელების ცენტრები. ეხლა შეიძლება სახელი შეეცვალოს ცხელების ცენტრი, ბევრს არ მოწონს, მაგრამ პრინციპში რა, პირველადი ჯანდაცვის რგოლი, რომელიც შედარებით გამოცდილია, შედარებით მსხვილია თავისი პერსონალით და შტატით და ყველაფრით, დატრეინინგებულია სპეციალურად ამ კორონავირუსის მიმართ და უკეთ არის მომზადებული, რომ მიიღოს შესაძლო კორონავირუსით ავადმყოფი, ვიდრე ის დანარჩენი 2000. იმ დანარჩენ 2000-ში ყველგან რომ მივიდოდა, ჯერთი ვერც მიხვდებოდა ის ექიმი, არა აქვს გამოცდილება და მეორე დაინფიცირდებოდა, ამის შანსი იყო, როგორც იტალიაში. აქ 64-ში არც დაინფიცირდება, იმიტომ რომ კაცრად დაცული იქნება ყველანაირი თქვათ უსაფრთხოების ზომები დაწყებული იქ შესასვლელში ბახილების მიცემა, ხელთათმარის დეზინფექცია, პირბად და ყველაფერი როგორც ექიმს ისე პაციენტს. გამორიცხული იქნება, ხა გამორიცხული არაფერი არ არის, ყველა ვიღაცა დასნებობდება, მაგრამ შეზღუდული იქნება ეს ძალიან ეს დასნებოვნება და აი ეს 24 ცენტრი დააკვალიანებს ამ ხალხს, ვინც მასთან მივიდა. ნაწილს ეტყვის, რომ შენ არაფერი გაქვს და წადი ისევ სახში. ნაწილს ეტყვის, რომ შენ კი გაქვს საეჭვო სიმპტომები და ჩვენ აგიღებთ. აი აქ სწრაფი ტესტის საკითხი აქ დგება. ჩვენ აგიღებთ ტესტს და იმის მიხედვით მე გადაგამისამართებთ სპეციალიზებულ დაწესებულებაში, ან არ გაგიშვებთ სახში. და ბოლო როცა ეტყვის, რომ შენ პირდაპირ გაქვს რაღაც ძალიან დიდი რისკ ფაქტორები და აშკარად გაქვს, აშკარა ნიშნები იმდენად ამ კორონავირუსის, რომ სწრაფი ტესტის არ გინდა პირდაპირ გადაგამისამართებენ იმაში დაწესებულებაში, სპეციალიზებულ დაწესებულებაში. აი ეს მოდელი მე მგონია, პრაქტიკა გვიჩვენებს, მე მგონია ყველას აჯობებს. ყველას აჯობებს, მე მგონია, აი აქ ჩნდება სწრაფი ტესტების საჭიროების აუცილებლობა. აი კარგი იქნება თუ ამ 24 ცენტს ექნება სწრაფი ტესტები. არის ამის შესაძლებლობა, რათა დაყალიბება მოახდინოს, მაგრამ მე ერთ რამეს ვიტყვი. ეხლა იმდენად გავნებურდით ამ კარგი მდგომარეობით, რომელიც გვაქვს, რომ ეხლა ყველაფერი გვინდა იდეალური და ყველაფერი გვინდა. ხა, დავფიქრდეთ, ესე იგი ერთი რამე, შესაძლებლობა ქვეყანას კი აქვს სწრაფი ტესტები, არც ისე ძვირი ღირს. ბოლოს კერძო კომპანიები იყიდენ ამ თვითონ სახელმწიფო, რა თუ ღირს სახელმწიფოს ეხლა ერთი თუნდაც 9 მილიონი 100,000 ტესტი რო იყიდოს, კარგი რა ღირს, ეხლა $5 ღირს, თქვა, ესე იგი $500,000 რა არის ამ გაცილებით მეტი იხარჯება თუნდაც ეკიპირებაზე და სხვა რაღაცზე. ტყუილად გონია ვიღაცას, რომ სახელმწიფო ფული დაზოგა, არ მოინდომა ან რაღაცა. თავარი პრობლემა ის არის, რომ სოფლიოში არ მოიპოვება ხარისხიანი სწრაფი ტესტი. ნუ იტყუებთ თავს. მე პირადად ჩემმა სამატყუფომ მიუხედავად იმისა, რომ არ მევალება სწრაფი ტესტები, ჩვენ PCR-ით ვაკეთებ და ჩვენთან უკვე დადასტურებული შემთხვევები გვაქვს და ჩვენ ტრიაჟს არ ვაკეთებთ. ჩვენ ავატყუფებს ვკურდალობ და იქ PCR-ი გინდა და არა სწრაფი ტესტი, იქ 100%-იანი დიაგნოსტიკა გინდა. მაგრამ დავინტერესდით, ეხლა პროფესიული ინტერესი გვაქვს და ერთი 5 სწრაფი ტესტი შემოვიტანეთ, თქვათ, გასასინჯად ზოგი ვიყიდეთ. არც ერთმა არ გაამართლა 30%-იანი ყველას მზობელობა. 30%-იანი მზობელობიანი ტესტი რომ მქონდეს, ჯობია სულ არ მქონდეს. იმიტომ რომ ის შესწრობაში შეგიყვანს. ანუ აქ არის ხარისხი პრობლემა და არა ჯერ ვერ მიაგნოს სახელმწიფო და ვერც მე ვერ მივაგე სახელმწიფო ჯერა. შეიძლება ჩამეთვალა რომ სახელმწიფო იწყვება, მან გვიან ასე ვთქვათ გამოფხიზდა და გვიან გამოიბერტყა ყური და ვთქვათ დააგვიანა, მაგრამ მე 2 თვეა უკვე ამაზე ჩვენი სამსახური სხვადასხვა არხებით ამაზე დავმივართ და ხარისხიანი ვერ ვიშოვეთ. აი ეს 4 კერძო კომპანია, რომელმაც თითქოს შემოიტანა, ჯერ ვნახოთ კიდე იმისი ხარისხიანი გამოგდება. გასაგებია, მადლობა და ბოლო კითხვა უნდა დავსვა. მე რა თქმა უნდა კონკრეტულ ადრესატს და ამ ბრალდების ავტორს არ ვიტყვი ეთერში, მაგრამ მაინც მინდა რომ ამაზე მოვისმინო თქვენი მოსაზრება. იყო ასეთი გუში კომენტარი გაკეთებული სოციალურ ქსელში. ქვეყანაში დაავადებული არის მინიმუმ 2-ჯერ მეტი. სტატისტიკა ყალბდება შეგნებულად არასწორად გაკეთებული პროტოკოლის მეშვეობით, რომელიც ამათმა მიიღეს. აი ასეთი მოსაზრებაც არსებობს მიუხედავად იმისა, რაზეც თქვენ ახლა ამდენი წუთის 9 საათის განმავლობაში საუბრობთ. მოგახსენებთ, ნუ ახლა ეს არის კლასიკური დემაგოგია. კლასიკური დემაგოგია. ახლა მე ვიტყვი ერთ რამეს, რომ მთელ სოფლიოში
რეალურად ინფიცირებულთა რაოდენობა იმაზე მეტია, ვიდრე დარეგისტრირებულია. თუ ამას გულისხმობდა ავტორი, ბოდიში მოვხდი მაშინ. და ვთქვათ, კი ბატონო, მაშინ მართალია თუ ამას გულისხმობდა, რომ ზოგადად სოფლიოში ყველა ვერ დიაგნოსტირდება და ზოგადად იგივე ჩინეთში, იტალიაში, ამერიკაში 124,000 კაცია, შეიძლება 240 კაცია. მაგრამ ეს მაინც პოლიტიკური შეფასება არა, ამას თუ გულისხმობდა, ეგ ყოველთვის არის ეს. ყოველთვის იქნება ვიღაცა უსიმპტომო მსუბუქი ფორმით, რომელიც არ დიაგნოსტირდება, მაგრამ ის სხვა რამეს გულისხმობს. ის გულისხმობს, რომ ჩვენთან რეალურად არ ხდება სწორი პროტოკოლით დიაგნოსტირება და ხდება დაფარვა. ანუ ჩვენ გვადარებს იმ ქვეყნებს, არ მინდა ჩამოთვალოს ქვეყნები, ახლა პოლიტიკური გართულებები არ გამოვიწვიო, მაგრამ იმ ქვეყნებს და ხვდებით, რომელი ქვეყნებია ეს, რომელ ქვეყნებსაც ჯანმო უბრალოდ არ ენდობა. მათ რიცხვებს არ თვლის საკმარისად, არ მისაღებად, იმიტომ რომ ისინი ან ტყუიან, ან ვერ აკეთებენ ტესტებს. ჩვენ რომელს შევით, ტყუით თუ ვერ ვაკეთებთ ტესტებს. ვერ ვაკეთებ ტესტებს გამორიცხულია, იმიტომ რომ მეოთხე ქვეყანა ვიყავით ევროპაში, ვისაც ამერიკის შეერთებული შტატების CDC ლუგარის ლაბორატორიას მისცა ყველაზე უკეთესი ტესტები და შემდეგ ლუგარმა ჩვენ მოგცა, ჩვენც ვაკეთებთ ახლა ამას, ჩვენ და ლუგარი და არ მახსოვს ჯერ ერთი შეცდომაც კი. მე ხო გამოვლინდება ის შეცდომა ხო თავს იჩეს. ესე არ არის, ეს შენ რო შეგეშალოს ის შემთხვევაში ის მე თავს იჩეს, ის დამძიმდება, ან რაღაც მოხდება, ან მაგან გაიკეთებს ეს და ვთქვათ გამოვლინდება ერთი შეცდომა არ მომხდარა. თან ორჯერ სამჯერ ვამოწმებთ, მაინც ახალი დაავადება და წყვილში ვდგამთ, ამ ტრიპლში ვდგამთ. ფულს არ ვზოგავთ, ოღონდ დიაგნოზია, იმიტომ ვერდიქტია ეს პაციენტისთვის. განსაკუთრებით მორალური ვერდიქტი, თორე ეს არ არის სასოცხლო ვერდიქტი, ესე იგი. სუდად აკეთებენ გამორიცხვლად. სუდი პროტოკოლი, რას ქვია, ყველა ვინც კი არის, თუ პროტოკოლში იმას გულისხმობს, რა კონტინგენტს უკეთებთ, ამაზე ზუსტი პროტოკოლი არ შეიძლება უკეთებთ ყველას, ვისაც აქვს სწავე რესპირაციული ინფექციის სიმპტომატიკა, ტემპერატურის მომატება ყველა ასე შემდეგ. უფრო მეტიც ჩვენ პირადად ჩვენი და დაავადების კონტროლის ცენტრის ამირანის და პატას ინიციატივით გამოვიჩინეთ თავხედობა სითამამე და ჯანმოს ინსტრუქციიდან ამოვიღეთ ტემპერატურის ცნება. იქ როგორც წერია, იცით, უნდა გქონდეს რომ შესაძლო შემთხვევა ჩათვალონ 38 და მეტი ტემპერატურა. გამართლა კიდეც თქვენ ამადაღობა იტალია და ჩვენ რომ ეს ამოვიღეთ, ამით დაბალ სიმპტომიანი და დაბალ ტემპერატურიანი ხალხი გამოვიდეთ იმ 91 კაციდან. ჯანმოს კრიტერიუმი 38 და მეტი ქონდა მხოლოდ ერთ მესამედს. ორი მესამედი გაგვეპარებოდა. აი, რას ქვია, ცუდი პროტოკოლი, ყველაზე კარგი პროტოკოლი ვაკეთებ. პლუს ვისაც ქონდა შეხება უცხოეთთან, ან იყო უცხოეთში, ან სტუმრად ყავდა უცხოელი, ან შეხება ქონდა კონტაქტთან, ყველას ვიკვლევთ. ეს არის თავად გარდა თუ მასობრივ გამოკვლევას არ ჩათვლი, ეს არის თელსოფიის მაგრამ ავტორის ეხლა რა შეეხება შემთხვევებს მალავ. ეს გამორიცხულია, ესე იგი, ის ვინც იცის როგორ კეთდება ეს ანალიზი, რო იღება, რამდენ ადგილზე ფიქსირდება, მაშინ უნდა რაღაც სახელმწიფო მაფია უნდა შექმნა, რომ ეს პოსტი სწორედ იმიტომ იქნა დაწერილი, რომ ეხლა თქვან და როდესაც გაიზრდება, შემდეგ თქვან, რომ აი დადასტურდა ჩვენი ნათქვამი. დადასტურდება, გაიზრდება, მოტივირებულია, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ გაიზრდება. ერთ რამეს გეტყვით. ხა ამდენი ვილაპარაკე, რომ ეს ტყილია. ტყილია. დაუშვათ არის ორჯერ მეტი. საქართველოს მაინც ყველაზე უკეთესი მდგომარეობით. აი ხა გაამრავლეთ ყველაფერი ეგ ორჯერ 90 გაამრავლეთ ორჯერ იქნება 180 და 0 სიკვდილი გაამრავლეთ ორჯერ ისევ 0 იქნება 0 რო გაამრავლეთ და საქართველოს ისევ დარჩება ყველაზე უკეთესად ევროპაში. ასე რომ რა უნდა თქვა ასე არ შეიძლება ისეთ არ შეიძლება კარგზეც ცუდი თქვა არ შეიძლება რომ პოლიტიკურ ჭრიშიც გვიწევდეს ჩვენ კითხვების დასმა, მაგრამ სამწუხაროდ გვიწევს ხოლმე ზოგიერთ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და მე ვფიქრობ, რომ ამომწურავად მიაწოდეთ ჩვენს ტელემაყურებელს ამბები კორონავირუსთან დაკავშირებით. გამძლეობა, ჯანმრთელობა და წარმატებები. თენგიზ ცერცვაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ რა თქმა უნდა კორონავირუსზე ვაგრძელებთ საუბარს. ერთი კვირა